ეს არის ახალი 6 სოფელი, სადაც სასმელ წყალს ყიდულობენ. დედოფლისწყაროს რაიონის სოფელ ქვემოქედის მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას დაპირების შეუსრულებლობაში ადანაშაულებს. 20 წლიანი უწყლობის შემდეგ ცოტა ხნის წინ ადგილზე წყლის მილების გაყვანა დაიწყეს, თუმცა პროექტი მთელ დასახლებას არ მოიცავს. იქ კი სადაც მილები დამონტაჟდა, დაბინძურებული წყალი მოდის. Sasmeli წყლის ერთადერთი წყარო საბურიშვილების ოჯახისთვის ხშირად მხოლოდ წვიმის წყალია. მათონკაში წყალი უკვე 20 წელია არ მოდის. უახლოესი საუბნო უნკანიკი, სადაც წყალი კვირაში მხოლოდ ერთხელ მოდის, მათი სახლიდან 400 მეტრითაა დაშორებული. საბურიშვილების მსგავსად ქეთში ათასობით ოჯახი ამდრომდე უწყლოდაა დარჩენილი. თუ წვიმა მოვა, აი სისტემა ჩანაკ. მაშინ გვეშველება წყალზე და დანარჩენი არაფერი. Ან სისტემა ჩამოივლის და იქიდან ყედულობს წყალს. კრანი ჩვენ არ აქვს, წყლის სისტემა ორღობეში არ გაკეთდა. ცენტრზე აკეთებენ, იქაც არის ხანდახან ყოველთვის, არა, მაგრამ ჩვენ იქიდან წყალს ვერ ამოვიტანთ. ველოდებით აი წვიმის წყალს. Президент მონახურო წყალი მოვიდა, ქლორიანი წყალი. Ну, იმით სახანძროთი ჩამოიტანეს, ქლორიანი წყალი ჩაასხეს სისტემაში, გამოუშვეს იმ დროს. იმ დროს იყო ის ქლორიანი წყალი, თუმცა იმის მერე ჩვენ ქლორიანი კი არა, საქონლის ველარაშონს იმ წყალს, ისეთ წყალი არის. ქვემოქედში წყალმომარაგების სისტემების არეაბილიტაციო სამუშაოები 12 ივნის დაიწყო. ახალი მაგისტრალის გაყვანამ და გზებზე საუბნო უნკანების დაყენებამ სოფელში წყლის პრობლემა ვერ მოხსნა. სოფლის ცენტრალური უბნის ნაწილს წყალი უკვე მიეწოდება, თუმცა მოსახლეობას ყოველდღიურად სასმელი წყლის ყიდვა მაინც უწევს. როგორც თვითონ ამბობენ, წყალს ჟანგი და ჭიები მოყვება და სასმელად არ გამოდგება. ჟანგი არის მოჭის პირველი და წყალი, მე ველოდებით რომ დაისმინდოს. ისევე ტრაქტორი დადის და უკიდულოს წყალს. წყლის მოსვლას რა აზრია, კარაფენი? წყლის პრობლემა სოფელში 80-იანი და 100-იანი ტრუბით არ მოიხსნება. 7 კილომეტრი სოფელია სიგრძე. 7 კილომეტრი სოფელში ორი კრანი გაიხსნას, დაიცალა ტრუბა. სოფელში წყლის სისტემების არეაბილიტაციო სამუშაოებზე პასუხისმგებელ პირს ჩვენი მონდომების მიუხედავად ვერ მივაკვლიეთ. ქვემოქედის ტერიტორიულ ორგანოში მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს არავინ დახვდა. ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული ღვთისოთეთრაული არ ჩვენ სატელეფონო ზარებს პასუხობდა. ეს რომელმაც ქედის და მის მიმდებარე სხვა სოფლების ყოველდღიური წყალმომარაგება უნდა უზრუნველყოს 2010-2012 წლების ინფრასტრუქტურის მოდერნიზაციის პროგრამის ნაწილია და მისი საერთო ღირებულება 480 000 ლარია.